ფიქრები. სულ შენთან ვიქნები სიზმრებში მოგძებნი მოგძებნი ფიქრებში თვეებში ვარსკვლავების გვირგვინებს ჩაგაგზო მიყარხარ რამდენჯერ გითხარი არ მახსოვს ვითოვებ ციდან რომ გაგითბო ტუჩები მთვარესაც აგინდებ გინათოს ქუჩები ბუხარში ცეცხლია ქუჩაში დამათოს მიყარხარ რამდენჯერ გითხარი არ მახსოვს ფიქრები ჩვენს ქალაქს დათოს მიყარხარ გითხარი არ მახსოვს ესე იგი სიმღერის შექმნის ამბავი იყო ძალიან სპონტანური იმდენად რამდენადაც პირდაპირ ვიტყვი იმ სიტყვას, რომელიც აღნიშნავს იმას, რასაც ვაკეთებთ, ანუ ვღადავდით ძალიან მარტივად და დავიწყეთ აი ამ აიმუნობით, გართობით, რომელიც ესე მეტაპობრივად გადაიზარდა იმაში, რომ დღეს ვართ წარდგენილი, ნომინირებული 2000-ის მუსიკალური დაჯილდოების ცერემონიაზე, ანუ ესე ვღადავდით მივედი განცასთან. განცა ჩვეული შემართებით ამყვა, შემდეგ მივედით ჩვენ მეგობარ ნინო მურგულიასთან, ნინო მურგულიასთან აღმოჩნდით განცას მეუღლესთან, რომელიც ჩვენი მეგობარია და მოკლედ თამაშით მივედით იქამდე, რომ აღმოცდა რომ აღარ უნდა ვითამაშოთ. და ფაქტის სახეზე, როდესაც მოხდა ესე მარტივად რომ თქვა და დანარჩენი ხო და ამათი გვაცა. ხო, ხა დანარჩენი არასდროს არ მიღერია, რეალურად ესე გადადგმული სერიოზული ნამუშევარი პირველი იყო ჩემთვის და არც მიფიქრა თუ ოქროს პალმაზე მოხდებოდა. გამომდინარე იქედა რომ ნომინაციაში წლის დებიუტი მოხდა, ცოტათი მოულოდნელი იყო, თუმცა მოულოდნელთან ერთად სასიხარულოდ, მაგრამ რამდენად აქვს შანსები, არ ვიცი. მე ვფიქრობ რომ შეიძლება გაიმარჯოს, მაგრამ მოვლენებს ან წინ მაინც ვერ გავხსნათ. ხო, მინდა დავამატო ის რაც გამოვტოვე, ანუ აი ამ მსვლელობის პროცესში, მას შემდეგ რაც ამ პირველი ვერსია დაიდო, რაღაც ამ ტექსტის სახით, მელოდიის სახით, რაღაც მონოხაზი იყო შავი ჩონჩხი, მე ეს ყველაფერი, ანუ მას შემდეგ რაც შევედით სტუდიაში და პირველი მონოხაზი გააკეთა გიორგი დათიაშვილმა, ვისიც არის არანჟირება და მუსიკალური პროდიუსინგი ნინო მურგულიასთან ერთად, გაჩნდა იდეა რომ ხმარყოფილიყო, ანუ მელოდიასთან ერთად, სიმღერასთან ერთად პლუს დეპის ნაწილიც და მაშინ დასაფხუმროვდით მახსოვს რა დეპის სოციალურ ქსელში, როცა არ არსებობს თუფაკი, ვინ უნდა გაგვახსენდეს თუ არა ნიკო ცალანი, რომელიც ახლა ფოტოსესიაზეა და ამ მიზეზით არ იმყოფება ჩვენთან ერთად, წესით სამი უნდა ვიყოთ, იმიტომ პროექტო წარმოადგენს სამ ადამიანს, ანუ განცას, ნიკოს და მე. ნიკას ხო და ნიკოცა ესე პირდაპირ ძალიან სპონტანურად და დიდი შემართებით ჩაერთო და შეიძლება ითქვას, რომ ანუ კლიპი ან სიმღერიანად სამივე გავაკეთეთ ის, რასაც ადამიანები ალბათ არავის არ ეწყინება, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვერ ახერხებენ ხოლმე, იმიტომ რომ ეს მიდგომა, რომ ჩვენთვის ეს არავის ძირითადი პროფესია, ანუ არ ვართ მომღერლები და არ ვართ პროფესიონალები, მოკლედ გაირკვა, რომ სამ დღეში ჰქონდა სიმღერა სრულყოფილი, თავის ჩაწერები დასრულებული, ანუ ის ვერსია, რომელიც ღერს 4-ვე რადიო სადგურის ეთერში და პლუს ამასთან ერთად ჰქონდა კლიპიც. ვიდეო რგოლი და ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა Drone Production Georgia-ს, სანდრო მარგოლაშვილს იმისთვის, რომ რეალურად კლიპი გამოვიდა ძალიან ლამაზი, განწყობა მოიტანა თავარი. მთავარი იდეა ზუსტად ეს იყო, რომ ახალი წლის პერიოდში განწყობა ნამდვილად ყოფილიყო. კლიპის პროდიუსერს ნინდა დავანაშოთ, რომელიც ასევე ჩვენი მეგობარია, მას განსაკუთრებული მადლობა იკითხეს, იმიტომ რომ არა ნინი მე პირადად მომედებოდა სანდროს შეწუხება, იმიტომ რომ ნინი ამ შემთხვევაში უფრო შინაურია და რა თქმა უნდა ანიკავლელიშვილს, რომელმაც არანაირ წამიერდა ფიქრებულა იმასთან დაკავშირებით, რომ აბსოლუტურად უსასყიდლოდ გაიკეთებინა ჩვენთვის გენიალური ტექსტი, რომელიც იმდენად დასამახსოვრებელი აღმოჩნდა, რომ ასაკის მიუხედავად ყველა ადამიანი ღიღინებს ფიფქები ფიფქები სულშენთან ვიქნები და ასე შემდეგ. ფიფქები ფიფქები სულშენთან ვიქნები სიზმრებში მოვწებნი მივახარ ამდენჯერ გითხარი არ მახსოვს საიო ქუჩაში უშენოდ დამბადო. კომპანიამ, სადაც ჩვენ ვართ, ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ითამაშა იმაში, რომ 4-ვე რადიო სადგურის საშუალებით, ლაივის რეჟიმით გადიოდა ჩვენი სიმღერის პრემიერა. ამისთვის რადიო ჰოლდინგ ფორტუნა ძალიან დიდი მადლობა, ექსკლუზივი ბუნებრივი არის ჰოლდინგის და ყოველნაირად დაგვითხა გვერდში. და მიუზიკბოქსი, სადაც პირველად გავიდა ჩვენი კლიპი და პერსონალური მადლობა უნდა უთხრათ ახლა სწორედ მიუზიკბოქსს და მადლობა უთხრათ მიუზიკბოქსის მაყურებელსაც, ვინც სწორედ მიუზიკბოქსიდან ნახა პირველად, იმიტომ რომ ყველა პლატფორმაზე ერთდროულად ჩაეშვა. კიდევ რაც ეხება ანუ იმ მადლობას გარდემსო გავიდა 4-ვე რადიო სადგურის ეთერში და პლუს ტელე ეთერში მიუზიკბოქსის კოლეგებს ყველას გულისხმობ ჰოლდინგის დამფუძნებლის ჩათვლით, ყველა თანამშრომელს, რომლებიც ძალიან გვამხნევებდნენ და მას შემდეგ რაც უკვე სოციალურ ქსელში დაიდო, ყველა წერდა რომ ჩახვავშებო, მაგრები ხართ, ასე უნდა, მან აღთვალება არის ერთი და მეორეა, როცა საკუთარი კოლეგა გამხნევებს და ეს გაძლევს კიდევ უფრო დიდ სტიმულს გჯეროდეს საკუთარი თავის და ძალიან სასიამოვნოა.
ხდება. მე მგონი ამ შემთხვევაში ჩვენ სამივეს აზრი არის ერთი და ბუნებრივია ვერაფერს ვერ უთქვით გარდა იმისა რომ შეგვიძლია უწყვეტად გამოვხატოთ მაგიერება. Пикები, пикები, სულ შენთან ვიქნები, სიზმრებში მოვწებნი. Mi bajar andenje, gitxari armasos, saio kutxapsi, kuxenok damatos. Pipkebi, pipkebi, sun shentan viknebi, sizmebshi mobzebni, რაც ახება ოქროს ტალღას და მუსიკალურ დაჯილდოების ცერემონიას, ის რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, უკვე 6 წლის და 6 წლის განმავლობაში ამას ამტკიცებს თავად პროექტი და ყველასთვის, ამ შემთხვევაში მეგულისხმობ არტისტებს და თავადაც როცა ვესაუბრებით სტუმრებს, როცა ჩვენთან ერთად შემოდიან, პირველი რასაც ამბობენ, ეს არის ძალიან დიდი სტიმული და მოტივატორი. ჯამში მივიღეთ ის პროდუქტი, რომელიც აქ მოხდა. რომ მოხდა ეს რას ნიშნავს? ანუ ხვდებით, იზრდება ცნობადობა, იზრდება იგივე რაღაც სხვა დროს სხვა სიახლის შეთავაზების სურვილი. ჩვენ შემთხვევაში ალბათ თვითდაჯერებულობამაც მეტად მოიმატა და ის რომ საქართველოში ერთადერთ ცერემონიაზე გამოდიხარ და ეს პირველივე მცდელობას მოყვა ეს ნაბიჯი. მე მგონი აქ აი ვიცი ეს ნაფეთქეთ ეს ახლა რაღაცები იყოს ძალიან დიდი ოვაციები და ჩვენც ალბათ უნდა უსწრებდეთ, ყიოდეთ და ზიოდეთ. ალბათ პრინციპში ახსნი ამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. მე მითხარ გავს იმას რომ ჩვენ როგორც არაპროფესიონალი მომღერლები, მოდი ასე დავარქოთ ამ ყველაფერს, ამ ყველაფრით შევძელით და წლის დებიუტის კატეგორიაში გავდივართ და რეალურად მგონია რომ გვაქვს შანსები. ეს არის სტიმული იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ სფეროში იწყებენ მუშაობას და მოღვაწეობას და სადაც ჩვენ ასე ვთქვათ არაპროფესიონალმა ადამიანებმა ოქროს ტალღის საშუალებით შევძელით ის რომ გამოვიდეთ ოქროს ტალღის სცენაზე, მგონია რომ მათთვის ნამდვილად იქნება იმუდა. ზოგადად რაც შეეხება ოქროს ტალღას, ყოველს გვახსოვს ეს პერიოდი, როდესაც შოუ ბიზნესი მართლა რომ ერთ ადგილას იყო გაყინული და გაჩერებული და ჩვენმა კომპანიამ შეძლო იმდენი რომ ამ დაჯილდოების ცერემონიით ყოველს აქვს დღეს უკვე ის მომენტი რომ ყოველწლიურად გააკეთოს თავისი ახალი პროდუქტი, რომელმაც შეიძლება მერე საბოლოოდ დადოს შედეგი და შედეგის დადებაში უგულისხმობ გამარჯვებას წლის სიმღერის ნომინაციაში. და ხო, ალბათ ზომიერი თავხედობა სულაც არ არის ცუდი, იმიტომ რომ მე ბევრი მომიტყრა, რომ ცოტა ხუა გათავხედით, იმიტომ რომ გაიგეს რომ ჯერ სიმღერა ჩაიწერა და ბალანსა და არის, მაგრამ მე გათავხედი, იმიტომ რომ მაგლა იმღერაო, ეგეც არ მესმის, მაგლა იმღერას ნიშნავს და მე მგონია რომ ამ ეს ის ერთადერთი შემთხვევა თუ ადამიანს გაქვს მიზანი, სულ ამბობ რომ იქ საკუთარ თავს ანუ მტრად არ უნდა აღუდგე და აღემართო წინ, ანუ თუ რაღაც მიზანი გაქვს, ყველაფერი უნდა გააკეთე, იმიტომ რომ პირდაპირ ვამბობთ აბსოლუტურად შიშველი ხელებით, გასაგებია რომ დავუშვათ მოძებნეთ მეგობარი, თუმცა ესეც ხო ფიქრის შედეგი, ანუ ჩვენ არ მისულართ პირდაპირ და არ დაგვიკაპუნებია იგივე კლიპზეც, ხო? ანუ ვიდრე მოვიფიქრებდით რა როგორი ყოფილიყო, ანუ იმის თქმა მინდა რომ შესაძლებელია დადო რაღაც ტიპის შედეგი აბსოლუტური მონდომების ხარჯზე, მხოლოდ მონდომების ხარჯზე, იმიტომ რომ ნულ ბიუჯეტიანი კლიპი არ გულისხმობ იმას, რომ მიყავათ თუ მოგვინდა და წალი თუ მოგვინდა რა თქმა უნდა ეს ქონდა, მაგრამ მე ვამბობ რომ ამისთვის რაღაც თანხების მობილიზება და სახლის ჩადება და სესხის აღება არ გაქვთ საჭირო. ამიტომ ყოველთვის მითუმეტეს ამ შემთხვევაში მეც არის როგორც მან სამთქვა დამწყებ, არის თინეიჯერებს, მოზარდებს, უკვე ზრდასრულებს, თუმცა პირველი ნაბიჯის მოლოდინში მყოფ ადამიანებს ყოველას ვურჩევ რომ არაფრის შეეშინდეთ, გაბედონ, ზომიერად გათავხედნენ და დაისახონ მიზნად ის რაც უმთავრესი შეიძლება აღმოჩნდეს მაცხოვრებაში. ჩვენც აი უცებ აღმოჩნდით ნომინირებულები ან იმ სამელში რომელიც აუცილებლად ოქროს ტალღის სცენაზე გაჟღერდება. ამაზე დიდი ბედნიერება ამ ეტაპზე მე ჯერ არ ქონია. Пикები, пикები, სულ შენთან ვიქნები, სიზმრებში მოვწებნი. Mi bajar andenje, gitxari armasos, saio kutxapsi, kuxenot dan batos.